cambio. Капецелиста шехвадразе საუბარი იყო საკადრო ცვლილებებზე და ასევე მერსა და პესელია შორის არსებულ დაპირისპირებაზე. Ასევე როგორც აღნიშნეს, საუბარი იყო იმაზე, რომ დათო სარსანია თქვენ და ბიოჩუბიკიცე განმარტავდით, რომ დათო სარსანია შეკრულია კონკრეტულ ადამიანებთან ფიზიკური ხმობით. Сай და მოიტანეთ ეს თქმა. Არ გეუბნები კომენტარი არ გაძლევთ. Შეხვედრა გამართა ფოთის მერსა და მაჟორიტარ თან რა საკითხებზე ისაუბრეთ? ანუ ჩვენი ინფორმაციით თქვენ დავით სარსანიას მოთხოვეთ ერთგვარ შუამავლის როლი. Თუ შეგეძლოთ რომ გაჩერდეთ ისე. Არ მომიწოვია. დამანებეთ ჯერ. თქვენ გამოხვედით მერის კაბინეტით და რა სახის შეხვედრა იყო? დაბანო ნომარი თქონდა პირად საკითხებზე. გავიარეთ, ვისაუბრეთ მერთან და ნახოთ. ზემიფისანადი ხართ? Маш. Опере არის რომ და ერთგვარ დაპირისპირება ქალაქის მერსა და მაჟორიტარ შორის და სწორედ აღნიშნულ საკითხებთან დაკავშირებით მიმდინარეობს ანუ ერთგვარ შუამავლის როლს ასრულებთ ამ ცოტას თქვენ. მე ასეთ რამის შესახებ პირადად არ ვიცი. მე და ბატონ ომარ სხვა საკითხები გქონდა.